ნახავო ესე დედასო, რომ შვილის გამო თავი არ გაწიროსო? სამწუხაროდ ეხლა ესეთ დედებს უკვე ვხედავთ. ზოგი საერთოდ არ აჩენს შვილს, კლავს, იმიტომ რომ მერე პრობლემები არ შეუქმნას. ზოგი თავის თავით არის ჩაკეტილი და საერთოდ არ ზრუნავს შვილზე, არაფერს არ უკეთებს. რამდენჯერ გაგვიგია ამბავი, რომ ვიღაცამ შვილი დატოვა ნაგვის ურნასთან, ზოგმა სად დატოვა, ზოგმა სად დატოვა. მხეცები, რასაც არ კადრულობენ, იმას კადრულობს ზოგიერთი დედა. არადა ნახეთ რა მოგვეთხოვება, ყველას ისე უნდა მოექცეთ, როგორც ჩვენ უნდა მოგვექცნენ. და მამები გვეუბნებიან, რომ როდესაც შენ ახლობელს კარგად ექცევა, ეს არაფრის სასყიდელი არ არის, ეს ბუნებით არის ესე. ესე იქცევა ჩიტი. ესე იქცევა დათვი, ესე იქცევა მგელი. მაგრამ სამწუხაროდ ამ.